ეს არის მარო 2 წლის. მოგახსენებათ, ძალიან ცნობილი და დამსახურებული ოჯახი იყო მაყაშვილების, კოტე მაყაშვილის წერილთა კავშირის ერთ-ერთი დამაარსებელი და პირველი თავმჯდომარე, უცვლელი 10 წლის მანძილზე თავის გარდაცვალებამდე. ხოლო მისი მეუღლე, ან მაროს დედა იყო ეკატერინე გაბაშვილის ქალიშვილი, დედამთი ქალიშვილი იყო მარო, რომელიც სხვანაირად ვერ მოიქცეოდა ისეთ იმაში, იყო გაზრდილი, მისი დღიურებიც რომ წაიკითხოთ 16 და 17 წლის როგორ წერს, როგორ ერკვევა ყველაფერში, როგორ განიცდის პოლიტიკურ ვითარებას საქართველოში, გარშემო თავისი ოცნებები, მიზნები, თავისუფლება პიროვნული, ქვეყნის პირველ რიგში მისი სამშობლოსი. 19 წლის იყო, როცა დაიწყო ეს 11 თებერვალს შემოვიდა, ხო, დაგვესხათავს ეს რუსეთის ხუთი მხრიდან, რუსეთის არმია და წითელი არმია. 16 თებერვალს წავიდა ფრონტზე მოხალისედ, 19-ში დაიღუპა სამწუხაროდ. ბომბარა მიმსხვერპლა, ეს ახალგაზრდა გოგოოცნებებით ახსავსე, რომელსაც სამშობლოსთვის ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება უნდოდა და შეძლებდა კიდევაც. ღიურიც, თმის კულული მაროსი, დედამის ხონდა შენახული რაღაცა ზარდახშაში, რომელსაც მალავდა, უნდოდა რომ რაღაცა საფრთხის ქვეშ ჩაერდო თქვა თავისი შთამომავლები და ცდილობდა რომ აერიდებინა ყველანაირად ყველგან ამაზე ლაპარაკი. ცდილობები ნახება ლიტერატურის მუზეუმში, ასევე რაღაც მასალა ოკუპაციის მუზეუმში, საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის მარო მაყაშვილის სახელობის დარბაზში. ვიცოდი რომ ყავდა ასეთი დიდებული წინაპარი. გარდა მაროსა, მაროს ძმა, უმცროსი ძმა, 2 წელი უმცროსი იყო შალვა მაყაშვილი, რომელიც ნუ შემდგომში დამსახურებული და ცნობილი მხატვარი იყო. ის ეს 19 წელი იყო, ის თქვა 17 წელი იყო გიმნაზიის მოსწავლე იყო. ის უფრო ადრე წავიდა, რამდენიმე დღით ადრე გაიქცა 11 თებერვალსვე, გაიქცა ის მოხალისედ და შემდეგ უკვე მარო რო დაიღუპა, მე რა ძალით გამოაქვს. და ჩემთვის საამაყოზე საამაყო იყო, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, ჩემი შვილებისთვისაც და ჩემი ძმის და ნუ ყველასთვის, ისე რომ ჩემი შვილი გახდა სამხედრო. აი ეს პატარა გოგონა 16 და 17 წლის რო ალბათ წაკითხული გაქვთ. როგორ აღწერს იმას, რომ მთელი ქვეყანა და 18 წელს მთელი ქვეყანა დაიყო 15 პარტიად, მთელი ერი დაიყო 15 პარტიად, რომ არის ჩხუბი, შუღლი, მაგრამ მაინც გონია, რომ აი ახალგაზრდები თუ ჩაერთვებიან და ახალგაზრდები აიღებენ და დაუთმობენ მათ ასეთ თავდადებულ, განათლებულ ასეთ ახალგაზრდებს, იქნებ რამეს მივაღწიოთ.